ძალიან სამწუხარო და შემაშფოთებელი შემთხვევა მოხდა. აქ სხვადასხვა დანაშაულებრივი ქმედებების იკვეთებოდა და ამის ვიდეო მტკიცებულებები არსებობს. შესაძლოა იყო საჭირო გარკვეული პოლიციის ჩარევა გარკვეული პირების მიმართ, რომლებიც თუნდაც ცდილობდნენ დაუშვათ, რომ საკრებულოს ხდომა შლიდნენ, თუმცა ამას ჭირდება შესაბამისი ახსნა დასაბუთება და განსაკუთრებით ახსნა ჭირდება იმას, თუ რატომ იყო ძალადობა ჟურნალისტების მიმართ და რატო გამოიყვანეს ძალადობრივი გზით ჟურნალისტები საკრებულოს შენობიდან, მაშინ როდესაც ისინი არავითარ მონაწილეობას ამ ასე ვთქვათ კონფლიქტში და ინციდენტში არ იღებდნენ და ისინი უბრალოდ ასრულებდნენ საკუთარ მოვალეობას, აშუქებდნენ მიმდინარე მოვლენებს და მოსახლეობას გადასცემდნენ იმას, თუ რა ხდებოდა საკრებულოს შენობაში. შესაბამისად, ვინ ვის მიმართ რა ქმედებები ჩაედინა, აუცილებლად გამოძიების მიერ უნდა იქნეს დადგენილი, იმიტომ რომ აქ შეიძლება ჰქონდეს როგორც დევნის ნიშნები, პოლიტიკური დისკრიმინაციის ნიშნები, ასევე შეიძლება ჰქონდეს და იყო კიდევაც აშკარად გამოჩნდა, რომ ეს იყო ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა, მათ შორის შესაძლოა პოლიციელების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებზეც ვისაუბროთ. შესაბამისად, ამ ყველა კითხვას დამჩვენს ვარაუდებს აუცილებელია, რომ ეფექტურმა დაუყოვნებელმა გამოძიებამ და ობიექტურმა გამოძიებამ გასცეს ამომწურავი და დამაჯერებელი პასუხები.